მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე და თქვენთვის გაიშლება ოშოძე ტარო. ასე თემაზე. იცით რა არის, დღეს გადავწყვიტე რომ ძალიან ისეთი თავისუფალი თემა იყოს სასაუბრო. Და არც თემა იქნება წინასწარ შედგენილი და არც არაფერი. Სპონტანურად რა შეკითხვებით წამოვა. Zogadat, ai ყველას რომ გაინტერესებთ ისეთი შეკითხვები, ai იმაზე გავცემთ პასუხს. Და თქვენთვის იმუშავებს ოშოძე ტარო და სალვადორ დალის ტარო. Salvador Dalis ტარო. Modit pirvel rikshi vkitkhot. Tkveni ekhvandeli mdgomareoba, rogor khedavs taro. Tkveni ganztebi. Mimdinareob sajaro gashla. Khle es informatsia vigatseebze rezonirdeba, vigatseebze ara, bevze rezonirdeba, bevze ara. Vigatsa itqvis rom akhta chebze, vigatsa itqvis rom ra absurdia, rom araperits ar khdeba. Კიდევ შეგახსენებთ, ეს არის საჯარო გაშლა და გარანტიას ვერ ვიძლევი, რომ ეს ინფორმაცია თქვენთან მიმართებაში რეზონირდება, რამდენადაც არის საჯარო. Თუ უფრო ზუსტ ინფორმაციის მიღება გსურთ, მაშინ პერსონალურად უნდა გავშალოთ. Რაზედაც ვიდეოს ბოლოს შეგახსენებთ და მოგახსენებთ. Ვნახოთ როგორ ხედავს თქვენს მდგომარეობას, აი ეხლანდელ, აი დღეს როგორ ხედავს თქვენს მდგომარეობას, თქვენს ფიქრებს, თქვენს მდგომარეობას როგორ ხედავს სალვადორ დალის ტარო. Როგორც ეტყობა, აი ახლა მიყურებს უფრო მეტი ქალბატონი. Მამაკაცებიც მიყურებენ როგორ არა, მაგრამ ნუ ქალის არკანი ამოვიდა და რა ვქნა. Kalbatonis survili da es survili midis partnerisken. Sheqvarebuli kalbatoni. Sheqvarebuli kalbatoni. Ibatono es piradi urtiertoba tu gaintereset da tu karieris mis sferoshi gaintereset, mashin vitqot rom kalbatons romelsats surs rom ragatsa tavisi materialuri materialur ketildgeoba upro garavitaros da უფრო მეტად მოაწყოს. Აქ ჩანს მიზნის მიღწევა, თქვენ ძა მოიდგინეთ. Დასახული მიზნის მიღწევა. Საძირკველი კარგი აქვს, აი ამ მიზანს და მისი ასრულებაც ჩანს. Და სხვათა შორის ძალიან კარგი ასრულება, იმიტომ რომ ნაკობს გამოისხავს ძალიან ისეთ მშვენიერს. Კიდევ გეუბნებით ეს ორი მიმართულებით რომ აღწეროთ, აი ეს არკანი. Ერთი ფინანსური მიმართულებით სურვილის მიღწევა და მეორე პირადი საკითხები. Ახაც სურვილის მიღწევა. Სურვილის ასრულება. Ვნახოთ ახლა თქვენი წარსული მაინტერესებს. Იცით რა, აი ეს წარსულს რომ გავაჟღერებ ახლა, აი ამის მიხედვით შეგიძლიათ მიხვდეთ მომავალი ვისი იქნება, იმიტომ რომ წარსული თუ დაემთხვება, მომავალიც მისი იქნება. Აბა ვნახოთ თქვენი წარსული, აი ამ კონკრეტულად აი ამ ქალბატონის ვიზედაც ვსაუბრობ. Ნახოთ თქვენი წარსული. Თქვენ წარსულში რაღაცა ძალიან ისეთი გულის ტკივილით დასრულდა, სულ რაღაც ახლო წარსულში. Ოფ. Სავარაუდოდ ურთიერთობა. Ნახეთ. Სავარაუდოდ ურთიერთობა დასრულდა. ესე იგი ვიღაცა ქალბატონების, ვიღაცა ადამიანების ინფორმაცია მომაწოდა ტარო. Ურთიერთობა, პირადი ურთიერთობის დასრულება წარსულში ჩანს. Და ეხლანდელი, აი ეს ქალბატონი, რომელსაც აქვს რაღაც დასახული მიზანი და რომელსაც აღწევს. Ეხლა ვნახოთ ჩვენ ხელის შემშლელი ფაქტორები ეხლა. როგორ ხედავს ტარო ხელის შემშლელ ფაქტორებს თქვენთვის ეხლა. ხელის შემშლელი ფაქტორები. ქალბატონი, რომელიც ისევ და ისევ ჩანს მიზან დასახული ადამიანი, რომელიც რაღაცა გზაზე დგას ეს ადამიანი. გზაზე დგას, თუმცა ეს გზა არის არ არის, იცით, ადვილი გზა.
რაღაც დაბრკოლებები ან გზაზე უსიამოვნებები ამ გზაზე ადამიანები არიან. Აქ ჩანს ადამიანი ქალბატონი, რომელმაც აი ძალიან ისეთი ტკივილიანი გზა გაიარა, გულის ტკივილიანი გზა გაიარა და შეიძლება ითქვას, რომ ფენიქსივით ჩაიწვა და აღდგა. Და მისთვის მეორე ცხოვრება იწყება ეხლა, ახალი ცხოვრება, რაღაცა მეორე სუნთქვა ეხსნება. Ეს ქალბატონი თუ შეიძლება ბატონიც კონკრეტულად ეხლა არ დავა კონგრეს, შეიძლება ეხლა მამაკაცებს მიყურებდნენ. აი ეს ადამიანი უფრო მატერიალური ინტერესებით არიან ეხლა გამშვალოვნი. Წარსულში კრახი განიცადეს პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. ეხლა მთლიანად არიან გადართულები კარიერაზე, ბიზნესზე, ფინანსებზე, რომ რაღაცნაირად აი ამითი მაინც დაემშვიდონ გული. Სხვათაშორის გამოგდით თქვენ. Თქვენ გამოგდით ბიზნესის საქმიანობა კარიერაში. Კარგად აგეწყობათ ეს საქმე. Ძალიან კარგად. Აქ ჩანს უძრავი ქონების შეძენა, აქ ჩანს რაღაცა თქვენი ბიზნესის დაწყება და ძალიან კარგი განვითარება, შვენიერი განვითარება მინდა გითხრათ. Მაგრამ ხანდახან რომ დაყვებათ აი ეს შიშები, აი ეს კი არ მომწონს. Თქვენ როცა დგავთ ნაბიჯებს, უნდა იყოს საკუთარ თავში დარწმუნებული, რომ ყველაფერი კარგად იქნება, რომ ყველაფერს მიაღწევთ, აი ეს შიში არ გინდათ, ხო? Დრო და დრო თითქოს რაღაცა რწმენის რყევა ჩანს. Აბა ნახოთ ახლა თქვენი მომავალი მაინტერესებს. Თქვენი მომავალი. ღვთისფარველობა გაქვთ უზარმაზარი. Უზარმაზარი ღვთისფარველობა, სამყაროს შემწეობა, მადლი ღვთისა გადმოდის თქვენზე. Და ნახოთ აბა წყალქვეშა დინებები, რაც უნდა იცოდეთ და არიცით. Წყალქვეშა დინებები. Ნუ აქ ისედაც გამოჩნდა, რომ ადამიანი პარტნიორი გადის თქვენი ცხოვრებიდან, კი ბატონო, ეს რაღაც ისევ წამოიღო წარსულის ამბავი. Აბა ნახოთ რა გამოწვევა აქვს სამყაროს თქვენგან, რა გამოწვევას გიგზავნით, აბა ნახოთ, რას გირჩევთ, როგორ უნდა მოიქცეთ. Უნდა იყოთ მებრძოლი. მებრძოლი, მაგრამ აგრესიული მებრძოლი არა. შეგიძლიათ თქვენ, ასე ვთქვათ, გაიყვალოთ გზა დიალოგური გზით, დიპლომატიით, დიალოგით, მშვიდი საუბრებით, არგუმენტებით. Შეგიძლიათ, იმიტომ რომ იქნება ასეთი მომენტები, როცა სხვადასხვა ადამიანები ან კონკრეტული პიროვნება ან კონკრეტული სიტუაცია ცოტა არ იყოს შეგეწინააღმდეგებად, ურჩობას გაგიწევთ და აი აქ უკვე უნდა გამოიყენოთ თქვენი დიპლომატია, თქვენი ჭკუა, თქვენი გონება. Ხო, აი თქვენი სურვილის, ასე ვთქვათ, სრული ბედნიერებისთვის იქნება რაღაც ცოტა მცირე დაბრკოლებები ადამიანების მხრიდან და სიტუაციის მხრიდან, რომელსაც შეგიქმნიან აი ეს ადამიანები. ღვთისშეწევნა, რა თქმა უნდა, აქაც არის. Აბა შემდეგ ვნახოთ, მე მაინტერესებს აქ, ესე იგი, თქვენი ენერგეტიკა მაინტერესებს და აქ უკვე გამომადგება ოშოძენ ტარო. ოშოძენ ტარო რას გვეტყვის აბა თქვენს ენერგიებზე, თქვენს მენტალურ მდგომარეობაზე? Ჩვენს მენტალურ მდგომარეობაზე ნახოთ. როგორი მდგომარეობა გაქვთ აწმყოში ეხლა? ო, როგორ აცნობიერებ ყველაფერს, გადაფასებებს ახდენთ და ცოტა არ იყოს მოკვებად კიდევ ინერციით ეს წარსულის გულის ტკივილი. გადაფასებებს ახდენთ და რა თქმა უნდა, ამ გამოცდილებიდან თქვენ სულიერადაც გაიზარდეთ. იმიტომ რომ მარცხი ეს ისეთი რაღაცა, რაც გვასწავლის. ყოველ შემთხვევაში გონიერი ადამიანი მარცხიდან ღებულობს რაღაცას თავისთვის, ხო? სასარგებლოს. და დეპრესიაში არ ჩავარდება და სტრესში არ ჩავარდება. გონიერი ადამიანი მარცხიდან ღებულობს თავისთვის სასარგებლოს, სულიერი განვითარებისთვის და გამოცდილებისთვის სხვა თუ არაფერი. თქვენი შემდეგი ნაბიჯები იქნება გამდიდრებული აი ამ გამოცდილებებით და
მიმედოვნოთ, რომ დით სწორი ნაბიჯები იქნება ეს თქვენი გადადგმული ნაბიჯები. Და ნახოთ ახლა ისევ დავუბრუნდეთ სალვადორ დალის. Ისევ დავუბრუნდეთ სალვადორ დალის. Თქვენი, აი ძალიან ძალიან ახლო მომავალს. Მოდით წლის ბოლომდე, როგორ ხედავს აბა, ახლა არის დეკემბერი. Წლის ბოლომდე როგორ ხედავს? Ერთი თვე დარჩა წლის ბოლომდე და ნახოთ აბა. Ერთი თვე დარჩა წლის ბოლომდე და როგორ ხედავს დეკემბრის თვეს თქვენთან მიმართებაში? Აქ შანსი ისევ ნებისყოფის სისუსტე. Ცოტა არ იყოს ისევ დაგეუფლებათ ეს დეპრესია, ეს ფიქრები და სურვილი. Სურვილი, რომელიც გამოძრავებთ თქვენ და ჩვენ საუბრობთ, ესე იგი, ჩვენ თქვენ სურვილებზე, რას წარმოადგენს თქვენთვის თქვენი სურვილი. Მოდით ნახოთ. თქვენთვის თქვენი სურვილი არის დემონი, ასე ვთქვათ. დემონი, დიახაც, სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით, დემონი, რომელიც თავიშხვაზე გატრიალებთ. Დემონი ეს არ არის რქებიანი და ბეწვებიანი რაღაც არსება, ურჩხული, ხო? Ეს არის ნებისმიერი სურვილი, რაც ჩვენ გვიმონებს, რაც ჩვენზე ბატონობს, ხო? აი ეს არის დემონი, კი ბატონო. დემონი შეიძლება იყოს ძალიან დიდი სიყვარული საწინააღმდეგოს კეცის მიმართ, ძალიან დიდი სურვილი იყოთ მდიდარი, ძალიან დიდი სურვილი, რომ აი ბევრი სურვილი არის, კიდე ალკოჰოლიზმი დემონის ზეგავლენის ქვეშ, ნარკომანია დემონის ზეგავლენის ქვეშ, კიდე ესმის ყველაფერი დიდი სურვილი, ყველაფერი დიდი სურვილი, რასაც თავს ვერ აღწევთ და გმართავთ თავის ჭკუაზე, ეს არის დემონი. აი აქ ჩანხართ თქვენ, აქ ჩანხართ თქვენ თქვენი სურვილის ასრულებისთვის. გინდათ რომ ნაბიჯები გადადგათ, მაგრამ ეს ნაბიჯი სადმე გიყვანთ, მაგას უკვე ვეღარ ხედავთ. ნაბიჯს სად დგამთ? ხვდებით ხო? ამიტომ უნდა აკონტროლოთ თქვენი სურვილები და უნდა შეგძლოთ პერსპექტივის დანახვა. სად მიდის თქვენი სურვილის გზა? სად მიგიყვანთ? აი ეს უნდა გააცნობიეროთ. მარტო სურვილის გონა არ არის, ხო? ისიც უნდა შეგვეცლოს, რომ გავაცნობიეროთ, გონება რისთვის გვაქვს? ჭკუა რისთვის გვაქვს, ხო? Unda gavihedot țin perspectivebi unda avțon davțonot unda gavtvalot ra perspectiva aqs am chuen survils ras mogvitans kho sinatleze gamiqvans tu pirikit sibneles moi daaqenebs chem chuen chkhovrebashi ais qvelaferi unda shegvetslos u gavtvalot ai țin gavtvritot rotsa ari adamiani mentalurat ganvitarebuli nakitkhi გამოცდილებებით, აი როგორი გამოცდილებას თქვენ ჰქონდათ ახლა ამ წარსულში, აი ესეთი გამოცდილებებით, რაც არ კლავს, ის გვაძლიერებს, ასე ვთქვათ. ასეთი გამოცდილებების საფუძველზე ათეთ ადამიანს უფრო მეტი და ზუსტი შორშჭრეტა აქვს. ასე რომ გამოცდილებები სულაც არ არის ცუდი. ძალიან კარგია პირიქით. ყოველი ადამიანის მიმართ, ვისაც ჩვენთვის ცუდი გაუკეთებია, ვისაც ჩვენთვის გული უტკენინებია, დიდი მადლობა უნდა ვუთხრათ. რატომ იცით? Ჩვენ მათ ხარჯზე ვსწავლობთ ჭკუას. ჩვენ ისინი გვასწავლიან ჭკუას, გონებას და სულიერად ვიზრდებით. ვიწორთნებით, ასე ვთქვათ. და ადვილად აღარ ვხდებით უკვე აი დამარცხების სხვებლი. დასამარცხებელი მსხვერპლი აღარ ვიქნებით, გესმით, ესე ადვილად. უფრო მეტი ჭკუა როცა აქვს ადამიანს, უფრო მეტად ზუსტ ნაბიჯებს დგამს. აი აქ ჩანს თქვენი ნაბიჯები და იმედია რომ ძალიან სწორ გადაწყვეტილებას მიიღებთ თქვენს მომავალთან დაკავშირებით. და მოდით შევეკითხოთ ახლა თქვენი მომავალი. ახალი წელი ახლოვდება და როგორ ხედავს ამ ახალ წელს თქვენთან მიმართებაში? როგორ ხედავს ახალ წელს თქვენთან მიმართებაში? ნახოთ. წარმატებების წელი იქნება, წინსვლის წელი იქნება, გამარჯვებების წელი იქნება. ამოვიდა ეტლი, ფაიტონი და იმპერატორი. და ღვთისშეძენა. Ну, уникальный სამი არკანი ამოვიდა და შედგა კიდევაც პროგრამა. უკვე
გაგრძელება აღარ მინდა, იმიტომ რომ მინდა რომ აი ამაზე გავჩერდეთ და აი ეს პროგრამა იყოს თქვენთვის, თქვენ სამომავლოდ მომავალი წლის პროგრამა, თქვენთვის იმუშაოს აი ამ სამმა არკანმა, თქვენთან მიმართებაში, ეს არის წარმატების სამი არკანი. Თქვენ იმსახურებთ ამას. Ეს შეიძლება ისედაც ტაროს გარეშეც ყველაფერი ესე განვითარდეს. Უბრალოდ როგორც წამახმარებელი, აი წასა წაგეხმარებათ გესმით, წაგეხმარებათ რომ ეს ყველაფერი ისე მოხდეს, როგორც თქვენ გინდათ. Შეგიძლიათ დასკრინოთ და შეინახოთ თქვენს მობილურებში და ეცადეთ რომ არავინ არ ნახოს, იმიტომ ეს თქვენია, ხო? თქვენია, თქვენი პირადია. Თქვენი ცხოვრების პროგრამაა ეს. Ასეთნაირად შემოკარგებო, მოიწონეთ ვიდეო ქვემოთ და ლაიქეთ. Ეს მოწონება პირველ რიგში თქვენთვის არის აუცილებელი, აი ამ შვენიერი ინფორმაციის მიღების საპასუხოდ. Ტაროსთვის რომ უფრო ზუსტად იმუშაოს, ჩემთვის როგორც სამოტივაციოდ და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რა შეიძლება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ, დავთქვათ დრო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. აი ესე მუშაობს ტარო ჩვენთან მიმართებაში. Თქვენ გეცოდინებათ, როდის როგორ მოიქცეთ სიტუაცია, რა სიტუაციაში როგორ მოიქცეთ, სიტუაციიდან გახვიდეთ თუ დარჩეთ და ასე შემდეგ. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.